სემესტრის განმავლობაში საწრეო მუშაობის წარმართვა. ეს არის კიდევ ერთი დამატებითი აქტივობა, რომელიც ფასდება შეფასების ფურცლის მეშვეობით. სასკოლო წლის დაარსების ინიციატორი არის სკოლის ადმინისტრაცია, საკუთარი რესურსებისა და რა თქმა უნდა მოსწავლეთა საჭიროებებისა და ინტერესების გათვალისწინებით. სკოლა წინასწარი მოკვლევის საფუძველზე განსაზღვრავს მიმართულებას ან მიმართულებებს და აყალიბებს წრეებს სასწავლო წლის დასაწყისში. კლასის დამრიგებელთა მოვალეობა მშობლებს და მოსწავლეებს გააცნონ თითოეული წრისთვის შექმნილი პროგრამა და მიაწოდონ დეტალური ინფორმაცია მათ შესახებ. კერძოდ, წრის ჩამოყალიბების მიზნები, მისი დაწყების დრო, გრაფიკი, ხანგრძლივობა, საჭირო რესურსები, მოსალოდნელი შედეგები და ასე შემდეგ. სასკოლო წრის ჩამოყალიბების ინიციატორი ასევე შეიძლება იყოს მასწავლებელი ან კათედრა, რომელიც ამ იდეას წინასწარ ათანხმებს სკოლის დირექტორთან, რომელსაც წარუდგენს საწრეო მუშაობის პროგრამას. სასკოლო წრეების ძირითადი მიზანია მოსწავლეთა ცოდნის გაღრმავება ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ საგნებში, მათი ფოკუსირებული და გაღრმავებული სწავლება, ასევე მოსწავლეთა შემოქმედებითი უნარების ხელშეწყობა და განვითარება. საწრეო მუშაობა, როგორც მასწავლებლის არჩევითი აქტივობა, გათვალისწინებულია როგორც პრაქტიკოსის, ისე უფროსის და წამყვანის სტატუსის მქონე მასწავლებლებისთვის. საწრეო მუშაობაში კრედიტქულის მოპოვება შესაძლებელია მასწავლებლისთვის, რომელიც ამ საქმიანობას ეწევა იმ სკოლაში, რომელშიც ასწავლის, ანუ რომელ სკოლაშიც ხდება მისი შეფასება სკოლის შეფასების ჯგუფის მიერ. თუ მასწავლებელი ერთი სემესტრის განმავლობაში არის წრის ხელმძღვანელი და მის საქმიანობას დადებითად შეაფასებს სკოლის შეფასების ჯგუფი, მას მიენიჭება 0.5 კრედიტქულა. წრის ხელმძღვანელი მასწავლებლის მიერ გაწეული საქმიანობა ფასდება მტკიცებულებებზე დაყრდნობით. მასწავლებელი შეფასდება იმის მიხედვით, თუ რამდენად დროულად და ამომწურავად ახდენს ის საჭირო ინფორმაციის მიწოდებას წრეში გაერთიანების მსურველთათვის. ასევე საწრეო მუშაობის ამსახველი თვალსაჩინოების განთავსებას ვებ-გვერდზე ან სოციალურ ქსელში. ასევე რამდენად ამომწურავი, ადეკვატური და გააზრებულია მასწავლებლის რეფლექსია მის მიერ გაწეული საქმიანობის შესახებ. და კიდევ, როგორ აფასებენ წრის ხელმძღვანელი მასწავლებლის მიერ გაწეულ სამუშაოს წრეში გაერთიანებული მოსწავლეები და მათი მშობლები. ამისათვის მასწავლებელმა უნდა უზრუნველყოს მოსწავლეებისა და მათი მშობლების გამოკითხვა საწრეო საქმიანობის შესახებ. მასწავლებელი ვალდებულია წრის დაარსებისთანავე სკოლის ვებ-გვერდზე ან სოციალურ ქსელში სკოლის გვერდზე ან საკუთარ ბლოგზე განათავსოს შემდეგი ინფორმაცია: წრის დასახელება და მოკლე დახასიათება, ანუ დისციპლინა, რომელშიც გაიღრმავებენ თავიანთ ცოდნას მოსწავლეები, ასევე თემატიკა, წრის მუშაობის პროფილი, მისი ჩამოყალიბების მიზანი, აქტუალურობა და მნიშვნელობა. ასევე მან უნდა განათავსოს საწრეო მუშაობის პროგრამა, მისი ხანგრძლივობა და შეხვედრების განრიგი. ამ დოკუმენტში ჩამოთვლილი უნდა იყოს თემები და საკითხები, ასევე აქტივობები და შესაბამისი რესურსები, რომლებიც საჭიროა დასახული მიზნის ან მიზნების მისაღწევად. ანგარიშგებისას მასწავლებელი მიუთითებს შესაბამის ბმულს. საწრეო მუშაობის პერიოდში მასწავლებელმა ეტაპობრივად უნდა ატვირთოს საწრეო მუშაობის ამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა. სკოლის ვებ-გვერდზე ან სოციალურ ქსელში სკოლის გვერდზე ან პერსონალურ ბლოგზე. ასევე სასურველია განთავსდეს მოსწავლეთა ნამუშევრების, არტეფაქტების ამსახველი ფოტო ან ვიდეო მასალა. ანგარიშგებისას მასწავლებელი მიუთითებს შესაბამის ბმულს. ხოლო საწრეო მუშაობის დასრულების შემდეგ წრის ხელმძღვანელმა მასწავლებელმა
საკუთარ პროფესიულ საქაღალდეში უნდა განათავსოს თავისი რეფლექსია შესრულებული სამუშაოს შესახებ. აქვე რეკომენდაციის სახით გთავაზობთ იმ ძირითად კითხვებს, რომლებსაც უნდა პასუხობდეს ეს რეფლექსია. ეს კითხვებია: მოხერხდა თუ არა დასახული მიზნების მიღწევა? რომელი აქტივობები წარიმართა გეგმის შესაბამისად? რომელი ვერ განხორციელდა და რატომ? რომელ კომპონენტში იყო საწრეო მუშაობა ყველაზე წარმატებული და რატომ? რა სარგებელი მიიღეს სტრესში გაერთიანებულმა მოსწავლეებმა? რა საჭიროებს გაუმჯობესებას და როგორ? მუშაობის პროცესში გახდა თუ არა საჭირო პროგრამის მოდიფიცირება და რატომ? რას გავითვალისწინებ მომავალში მსგავსი საქმიანობის განხორციელებისას და ასე შემდეგ. ასევე პროფესიულ საქაღალდეში უნდა განთავსდეს მოსწავლეებისა და მშობლების შეფასების შედეგები. მოსწავლეთა და მათ მშობელთა აზრის გასაგებად მასწავლებელს შეუძლია გამოიყენოს გამოკითხვის სხვადასხვა ფორმა, მათ შორის კითხვარი, ან ანკეტა, ან ფოკუს ჯგუფი, ან ინტერვიუ და ასე შემდეგ, რომელსაც შემდეგ გასაცნობად გადასცემს მასწავლებლის შეფასების ჯგუფს. ამ შემთხვევაში გამოკითხვა იმგვარად უნდა იყოს სტრუქტურირებული, რომ მისი შედეგები იძლეოდეს მასწავლებლის საქმიანობის შეფასების საშუალებას წრის ხელმძღვანელის შეფასების სქემაში მოცემული კრიტერიუმების მიხედვით. კერძოდ, რამდენად უზრუნველყო მასწავლებელმა, რომ ყველა საჭირო ინფორმაცია დროულად ხელმისაწვდომი ყოფილიყო ყველა დაინტერესებული პირისათვის. შერჩეული თემატიკა რამდენად ეხმიანებოდა მოსწავლეთა ინტერესებს და რამდენად ეხმარებოდა მათ ცოდნის გაღრმავებაში. ასევე როგორ გარემოში უწევდათ მოსწავლეებს მუშაობა, რამდენად საინტერესო და მრავალფეროვანი იყო შეთავაზებული აქტივობები. წრის ხელმძღვანელი მასწავლებლის მიერ გაწეული საქმიანობა ფასდება ყველა ზემოთ დასახელებული მტკიცებულების საფუძველზე. შეფასების სქემა იძლევა მასწავლებლის შეფასების საშუალებას მის მიერ წარმოდგენილი საწრეო მუშაობის პროგრამის, რეფლექსიისა და ასევე მოსწავლეთა და მშობელთა შეფასების შედეგების საფუძველზე. როგორც ხედავთ, მასწავლებელი ფასდება 10 კრიტერიუმის მიხედვით. თითოეული კრიტერიუმის გასწვრივ იწერება 1 ან 0 ქულა იმის მიხედვით, აკმაყოფილებს თუ არა მასწავლებლის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტაცია მოცემული კრიტერიუმის მოთხოვნებს. შეფასების ჯგუფი შეთანხმების საფუძველზე ავსებს ერთ კონსოლიდირებულ შეფასების სქემას თითოეული მასწავლებლისთვის. იმისათვის, რომ წრის ხელმძღვანელმა მასწავლებელმა მოიპოვოს 0.5 კრედიტ ქულა, მან უნდა დააგროვოს ქულათა მაქსიმალური რაოდენობა, ანუ 10 ქულა.